სამინისტროს ინფორმაციით, რესტორანის სახელწოდებით ბათუმი ქალაქ კაზიმირდონიში მდებარეობს და მისი მეპატრონე პოლონეთის მოქალაქეა. საქართველოს რუკების დამახინჯებული სახით დაბეჭდვის გამო მას უკვე დაუკავშირდა პოლონეთში საქართველოს საელჩო და ქართული სათვისტომოც. როგორც მეპატრონე აღნიშნავს, ფლაერები სარეკლამო კომპანიას დაუკვეთა და საზღვრების სიზუსტე თავად არ გაუკონტროლებია. პოლონეთში საქართველოს საელჩომ დაუკავშირდნენ რესტორნის მეპატრონეს და მას განემარტა, რომ ზემოთხსენებული რუკის გავრცელება ისეთი ფორმი არის ყოველთ მიუღებელი და დაუშვებელი და მოითხოვეს მისი ამოღება. რესტორნის მეპატრონემ განაცხადა, რომ იგი აუცილებლად გაითვალისწინებს საქართველოს საელჩოს მოთხოვნას და მოხდება დისტრიბუციიდან ზემოთხსენებული რუკების ამოღება და დაიბეჭდება ახალი შესწორებული ვერსია.